გაი გამარჯობა. მე ვარ გიორგი ტიპალიშვილი, მოსავლებელი და დღეს ერთი მოთხრობის საკითხვის დროა. მე დაგეკითხავ შვეიცარიელი წერლის პეტერ ბიქსერის ერთ-ერთი მოთხრობას, რომელიც არის ადამიანზე, რომელსაც არაფრის შეძogna აღარ უნდა. აი ეგრე გადაწყვიტა, რომ არაფერიც აღარ იცოდეს. კაცი, რომელსაც არაფრის შეძogna აღარ უნდა. საბختარტ გავიცოთ. არაფრის ცოდნა აღარ მინდა. თქვა კაცმა, რომელსაც არაფრის ცოდნა აღარ უნდადა. კაცმა, რომელსაც არაფრის ცოდნა აღარ უნდადა, თქვა არაფრის ცოდნა აღარ მინდა. სათქმელა დადვილია, სათქმელა დადვილია. ტელეფონობა სამდროს დარეკა. და ნაცვლად იმისა, რომ კაბელი კედლიდან მოёгლიჯა, მილიდან სწორად ასე უნდა მოქცეულიყო, თუ კი არაფრის ცოდნა აღარ უნდადა. ყურმული აიღო და თავისი გვაი წარმოთქვა. გამარჯობა, თქვა სხვა. და კაცმა სიგივე თქვა. გამარჯობა. დღეს შესანიშნავია მინდია თქვა სხვა კაც არ უთქვამს არ მინდა ვიცოდეო პირიქით მან თქვა ხო ნამდვილად დღეს მართლაც შესანიშნავია მინდია მე სხვაም კიდევ რაღაც თქვა მე კაც მას თქვა რაღაც მე ყურმელი და კიდე და ძალიან გაប្រასდა რადგან ახლა იჩოდა რომ ამინდი შესანიშნავი იყო და ახლა უკვე კედლიდან გამოგლიჯა კაბელი და შეხვირა არც ამის წოდნა მინდა ახლა მე უნდა დავივიწო სათქმელო დადვილია სათქმელო დადვილია ფანჯარაში ხომ ზიანათებს ედა, როცა ფანჯარაში მზიანათებს იცი რომ კარგი ამინდია. კაცმა და არავები დახურა, მაგრამ ზი ახლა რეჩუებიდან შემოდიოდა. კაცმა იყო ხაღალდი, ფანჯრის მინებს ააკრა და სიფნელეში დაჭდა. თითქოსი ძიდა ასე და როცა მისი წოლი მოვიდა და ჩაბნელებული ფანჯები დაინახა, შეშინდა და კიხა. ეს რა არის? ეს მზისგან მიცავს თქო კაცმა. მაშინა ახარცინოთレ გექნება თქო ხალმა. ეს არ არის კარგი თქო კაცმა, მაგრამ mayıntsa jobia, radgan tu mziar shemodis, <muchos> martali esinatli ara maoks. Samagevertsis mayntsar vitsi rom kargiamindia. Ki, magram rasertji karga minds. Tkoa khalma. Kargiamindi khom kargunebaze gwaqenebs. Kargamits ratom unda verchode. Tkoa katsma. Sarato dartsamindi satsinamde go maoks rame. Kholdisarminda vichode rogoria esamindi. Mashin shukhi mayntsantet. Tkoa khalma da shukhis anteba da apira. Magram katsma, da tu ro jeri dan chamoglijoda tkoa агаრც ეს მინა ვიცოდე. აგარ მინდა ვიცოდე რომ შუქის ანთება შესაძლებელია. წოლი ატეტა. კაცმა კი თქვა, მოკლედ სულ არაფრიცოდნა აგარ მინდა. ხალმა რაკი ვერაფერს მიხვდა, ტირილი შეწყდა და ქმარის სიბნელეში დატოვა. იქ მან დითხანს დაყო. როცა სტუმრები მოდიოდნენ და ქალს ეკითხებოდნენ შენი ქმარის ამ დარისო, ხალიმათ ასე უხსნიდა, საქმე მოკლედ ისია რომ ჩემი ქმარის ზის მოკლედ სიბნელეში და მოკლედ არაფრიცოდნა აგარ უნდა. ისიცოდნა აგარ უნდა. ეკითხებოდნენ სტუმრები. ხალი კი ეთყოდა არაფრის, სულ არაფრისოდნა აღარ უნდა. აღარ უნდა იცოდეს, რასაც ხედავს, კერძოდ როგორი ამინდია. აღარ უნდა იცოდეს რა ისმის. კერძოდ რა სამფობს ხალხი. და აღარ უნდა იცოდეს რა იchitzის. კერძოდ როგორ უნდა ანთოს შუქი. ასია საქმე, ამბობდა ხალი. აა, გასაგებია. ამბობდნენ სტუმრები და სტუმრად აღარ მოდიოდნენ. კაცი კი იჯდა სიგნალერში. ცოლს მისთვის საჭმელი შეკონდა. და კითხავდა, რა აღარ იცი? ის კი ეთყოდა ჯერ კიდევ ყოლაფერი ვიცი და დარდი შეიძლება იყოს და რადგან ჯერ კიდევ ყოლაფერი იყოს. სწორიც თილობდა როგორი მე ინუგეშებინა და ეთყოდა. კი, მაგრამ ის ხომ არიცი როგორი ამინდია? როგორი არ ვიცი ამობდა კაცი, მაგრამ ის ხომ ჯერ კიდევ ვიცი როგორი შეიძლება იყოს. მახსოვს წვიმიანი დღეები და მახსოვს მზიანი დღეებიც. მაგასაც დაივიწყებ ეთყოდა წოლი. კაცი კი მიუგებდა. სათქმელა დადვიליה. სათქმელა დადვიליה. კაცი კი განაგზობდა სიგნალს შეჭდავ ამას და ცოლს მისთვის ყოველ დღე შეochondა საჭმელი. კაცი კი თებშ დახედეოდა და ითხოვდა. ვიცი რომ ეს კარტოფილია, ვიცი რომ ეს ხორცია და ყავილოვანი კომპოსტიც ვიცი. და ამ საქმეს არაფერი ეშველება. მუდამ ყველა ფერი მეცოდინება. ყოველის სიტყვა რომელსაც წარმოთქვა, ჩემთვის ცნობილია. და როცა თოლმა კიდევ ერთხელ კითხა, აბა ახლა რაიციო? კაცმა უპასუხა. იმაზე ბევრად მეტი ვიცი ვიდრე უცი. ახლა მარტო ის კი აღარ ვიცი როგორია კარგი ამი და როგორია ცუდი ამი. ახლა ისიც ვიცი რა ხდება, როცა ამიディ საერთოდ არ არის. ვიცი ისიც რომ როცა სული სიგნელია, ისე მაინც არ ბნევა, როგორც უნდა პნელოდეს. მაგრამ მაინც არის რაღაცები, რა чен არისი. უთხრა ხალმა, და წასვლა დააპირა და როცა ქმარმა შეა ჩერა, თქვა, შენ მაგალითად არიცი, როგორი არის კარგი ამიディ ჩინურად. და ხალი წავიდა და კარი გაიხურა. კაცი რომ შესაძ არაფრის უნდა ახორდუ და ჩაფიქრდა, ჩინური მართლაც არისო და ვეღარ ეტყოდა, არც ამიჩოდნა მინდაო. რადგან ეს ხომ ნამდვილად არიცოდა. ჯერ ისმო ნაკავარკვიო, რიში წოდნა არ მინდა. წამოვიძახა კაცმა. ფართოდ გამოაყო ფანჯარა და გახსნა და არაბებიც. გარეთ კი წვიმდა და კაცი წვიმას მიაჩერდა. მე რკალში გავიდა, ჩინური ციგნების აღიტლა, ჩინდა upperBound და ნამდვილ მეყვირა ამ ციგნებს ჩაკირკიტებდა. და ქაღალზე გადაგქონდა ჩინური ეროგლიფები. როცა სტუმრები მოდიოდნენ, ქალს ეკითხებოდნენ შენი ხまり სა და რისო? ხალი მათ ასე უხსნიდა. საქმე მოკლდი სიო რომ ჩემი ხまり ჩინურს წაულს. მოკლდა სიია საქმე. და სტუმრების სტუმრად აღარ მოდიოდნენ. ვერ დაჩინური სწავლოს თვეები და წლები შიდება და როცა კაცმა ბოლოსდა ბოლოს ჩინური ისავლა ადგა და თქვა რაც რაც ვიცი ჯერ არ არის საკმარისი ყველა ფერი უნდა ვიცოდე ხოლო დამის შემდეგ შემეздеბა თქვა ეს ყველა ფერი აღარ მინდა ვიცოდე მეთქი უნდა ვიცოდე როგორი გემო აქვს ღვინოს როგორი როგორი გემო აქვს წຸດ და როგორი გემო აქვს კარფს და თუ კარტოფილს ჭამ, უნდა ვიცოდე როგორ მოხავთ ის უნდა ვიცოდე როგორია მთვარე რადგან თუნდაც მას ხედავდე მაინც არ ვიცი როგორია ის უნდა ვიცოდე ისიც რგორ უნდა მიაღწიო მას. ცხოველების სახელებიც უნდა ვიცოდე და ისიც, როგორ გამოიყურებინ და რა საκεتبه და სად ბინადრობენ. და კაცმა იყიდა ციგნი, კურდლებზე და ციგნი, ქათმებზე და ციგნი მხეცებზე და ერთის წერებზე. მერე კი იყიდა ციგნი მარტორკაზე. მარტორკა მოეწონა. წავიდა ზოოპარკში და ახლა იქ მოინახულა მარტორკა, რომელიც გაუძრ და თავს ეფერთელა ვოლიაში. და კაცმა შეადარა დაინახა, როგორ წtildeობდა მარტორკა, ეფიქრა, წtildeობდა რამეს შედუნდა და დაინახა, ეს როგორ უჭirdა და მარტორკა როცა კი რაღაც აზრი დაიបადებოდა, სიხარულით ისეკან გაქანდებოდა. ორ სამჯერ წრეს შემოურბენ და ვოლივერს და ამოსობაში ავიიცხდებოდა რა აზრი დაიបადა. მაშინკი დიდხნედ გაჩერდებოდა. ას ერთი ან ორი საათი და მეორე როგორც კი გაახსენდებოდა, ისევ გაქანდებოდა. და რა კი გაქანებით მუდამ ოდნა უფრო აზრია გაქანდებოდა ხოლმე, აზრიც არავითარი არებადებოდა. მარტორკა მინდა ვიყო. თქვა კაცმა, მაგრამ ამაზე ფიქრი ალბათ უკვე გვიანა. მეშინი წავიდე და თავის მარტორკასე დაიწყო ფიქრი. და სხვაზე ვერაფერს, ლაპარაკობდა ჩემი მარტორკა. ამბობდა ის მეტის მეტად ძიმედასრონებს და დროზე ადრე იყებს სერビლს და ესწორიცა. და ამასობაში კაცავი წxდებოდა, რიცი ცოდნა უნდა და იმისთვის რომ ამ ყველაფერს ცოდნა აღარ მომდომო და კაცი ისევ ისე ცხოვრობდა როგორც წინათ. ეგა რომ ახლა ჩინური იყოს და. ასე დამთავრდა პეტერ ბიქსელის მოთხრობები ბავშვებისთვის ციგნიდან ერთი მოთხრობა კაცზე რომელსაც და მოსაც არაფრიცൊന്നും აღარ უნდათ. შვეიცარიელი მწერალი შვეიცარიიდან. დაკითხულით შვეიცარიიდან. დროებითი გამშtildeობებით შემდეგ მოთხრობამდე. დროებით